საღამოშიდობისა პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე ახალ ამბებს ხატე ფოთაზე და ლევანი ჯავახიშვილი გადასვა. საღამოშიდობისა. დენი და წყალი გაძვირდა, რატომ დადგა დღის წესრიგში ტარიფის ზრდა. მოსახლეობისათვის გაზრდილი ტარიფი დასუბსიდირდება. ცვლილებები ბიუჯეტის პროექტში უკვე აისახა. სრული ჩაკეტვა არ იგეგმება, როგორ უნდა შევინარჩუნოთ COVID-19-ის შემსუბუქებული სტატისტიკა. ვინ ჩაიბარებს რაგბის კავშირს? პრეზიდენტის სარჩევნებამდე ერთი დღით ადრე კანდიდატები ერთმანეთს ზეწოლაში ადანაშაულებენ. გაზრდილი ტარიფის სუბსიდირება ნათია სონღულაშვილი პარლამენტიდან შემოგვერდება. სემეგის ხტომის დეტალებს კი ნინო არღვლიანი გაგვაცნობს. ასევე როგორ აფასებენ ტარიფის ზრდას ექსპერტები მანჩი გაბელიას განგავიგებთ. და მაკა აბულაძე საგარეო საქმეთა სამინისტროს წლიური ანგარიშის შესახებ ისაუბრებს. Gazis boli denis sim zlauris mikhedvit 11-dan 14 tetramde. Semekma gadazqvatileba ori kompaniis mimartvis saputzolze miigo. Es ekheba Energopro Georgias 1.200.000-amde abonents Tbilisis natsilsa da regionebshi, aseve Telasis 650.000-ze met momkhmarebels dedakalakshi. Mosakhleobisa da kommertsiuli sektorisatvis elektroenergiis gadzvirebuli tarifi 1 yanvridan amokmeddeba da elektroenergiis ganatsilebis tarifi zalashi 2025 tslis bolonde ikneba. 2017 tslis shemdeg pirvelad გაიზარდა წყლის საფასურიც. ახალი ტარიფი სემეკის გეგმიურ შეხდომაზე ენერგოკომპანიების მიმართვის საფუძველზე დადგინდა. ენერგოპრო ჯორჯიამ ღიად თქვა, რომ გლობალურმა კრიზისმა სერიოზული გამოწვევების წინაშე დააყენა. რამდენად ხსნის პრობლემას სემეკის დღევანდელი გადაწყვეტილება კომპანიების პოზიციით? ნინო არღვლიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. Levan energo kompaniebis semekis gadaqvatilebas amdromde analizeben madgan ganmartebebi tseli ganmartebebi moguianebit ikneba tumtsa arts energo energopro georgiam da arts telasma dges xtomaze ar damala rom akhali tarifi romelits dges semekma daadgina ar qopnis gamoqoebs romelits realurad kompaniebshi arsebobs dges semekma akhali tarifi daadgina gazrdilia gadasakhadi denze da tsqalze semekis armamadgenlebits da energo ombudsmenits tan ხვდებიან, რომ ეს პროცესი გარდაუვალი იყო, ვინაიდან მათივე განცხადებით ბოლოს ტარიფები 2017 წელს დადგინდა, დღეს კი 2020 წელია და ბაზარზე სულ სხვა გამოწვევები და სულ სხვა რეალობაა. ახალი წლიდან ქვეყნის 2 მილიონამდე აბონენტი ელექტროენერგიის გაზრდილ ფასს გადაიხდის. დენი ქვეყნის მასშტაბით საყოფაცხოვრებო ნაწილში 3.5 თეთრით გაძვირდა, ხოლო ბიზნესისთვის ტარიფმა 11-დან 14 თეთრამდე მოიმატა. სფეროს რეგულატორებმა სემექსში 4 საათიანი სხდომის შემდეგ თქვეს, რომ გადაწყვეტილება ოპტიმალურია და ის მოსახლეობისთვის დენის უსაფრთხო და უწყვეტ მიწოდებას უზრუნველყოფს. დავით ნარმანია ამბობს იმასაც, რომ კომპანიების ხარჯების ნაწილი არ გაითვალისწინეს, რადგან სხვა შემთხვევაში ტარიფი კიდევ უფრო იზრდებოდა. ჩვენ ტარიფში ავსახეთ მხოლოდ და მხოლოდ სამომავლო დაუცილებელი ისეთი პროექტები, რომლებიც ითვალისწინებს იგივე თქვათ დედაქალაქშიც, რეგიონებშიც მოძველებული ინფრასტრუქტურის განახლებას, რომელიც გამოვამწყობრიდან ასევე განვითარებასაც მიდის იმ განვითარების ნაწილში დამატებითი სიმძლავრეების უზრუნველყოფასთან და შეტანასთან დაკავშირებული პროექტები, ანუ ამოვედით მხოლოდ და მხოლოდ აუცილებელი პროექტებიდან გამომდინარე, ჩვენ რომ მაქსიმალურად ყველა ხარჯები და ყველა წარმოდგენილი პროექტები გაგვეთვალისწინებინა, რაც კომპანიებმა წარმოადგინეს, მინიმუმ 1.5-ჯერ მეტი იქნებოდა ტარიფი, რომლის დადგენა ჩვენ დღეს მოგვიწევთ. როგორც გაირკვა, ელექტრომომარაგებლებს მეტის მოლოდინი ჰქონდათ, ვიდრე ახალ ტარიფებს გაანალიზებენ. კომპანიებმა უკმაყოფილებას ხდომაზევე გამოხატეს, განაცხადეს, რომ მარეგულირებლისა და მათი პროგნოზები ერთმანეთს არ ემთხვევა. ტარიფი საჭიროებდა გადახედვას. წარმოადგინა დღეს მარეგულირებულმა კომისიამ შესაბამისი ტარიფები. ჩვენ ამ ეტაპზე არ შეგვიძლია დეტალური კომენტარი გავაკეთოთ წარმოადგენილ განგარიშებებთან დაკავშირებით. ჩვენ ამას დამატებით შევისწავლით, გავაანალიზებთ. ერთი რამ შემიძლია თქვა, რომ ერთი შეხედვით, რაც ჩანს, რომ მარეგულირებელი კომისიის მიერ დაპროგნოზებული ელექტროენერგიის მოცულობები არ შეესაბამება ჩვენ პროგნოზებს, ამაში გვაქვს ათენა. ჩვენი კომპანიაც არ ეთანხმება პოზიციას, რომ მოხმარების ზრდა იქნება
ამოდენობის 2023-2024 წლებში განსაკუთრებით მითუმეტეს ტარიფის ზრდის და ენერგოეფექტურობის კანონის მოთხოვნებიდან გამომდინარე ეს ნაკლებად სავარაუდოა და ჩვენ ვიცით რომ ამ დადგენილ მოხმარებასთან აცენის შემთხვევაში რა ნეგატიური ეფექტი მოყვება კომპანიის ფინანსურ მდგომარეობიდან გამომდინარე იმიტომ რომ შედეგი დავინახეთ 20 წელს 19 წელს რაც ჩანდა რამოდენიმე სლაიდის წინ ტარიფის მატება გარდაუვალი პროცესი იყო ელექტროომბუდსმენისთვის. საომე ვარდიაშვილი ამბობს, რომ ტარიფში გათვალისწინებული დარჩა მხოლოდ ის ხარჯი და ის საკითხები, რაც აუცილებელია კომპანიების ნორმალური ფუნქციონირებისა და სათანადო მომსახურებისთვის. თქვენ იხილეთ დაწვრილებით, რა სახის დანახარჯები გაითვალისწინა მარეგულირებელმა კომისიამ და რა სახის დანახარჯები ამორიცხა. ჯამში თელასისთვის 16 მილიონი ხარჯი გამოირიცხა, ხოლო ენერგოპროჯორჯიასთვის 12 მილიონი ხარჯი. მიუხედავად ამისა, ნახეთ თქვენ ზრდის ტენდენციას, სამწუხაროდ მეტი შედეგი დადებითი თვალსაზრისით შეუძლებელი იყო. თბილისში რუსთავსა და მცხეთაში დღეს წყლის ტარიფიც გაიზარდა. დედაქალაქსა და მცხეთაში მათთვის ვინც მრიცხველს მოიხმარს ფასთა შორის სხვაობა 17 თეთრია. ვინც სულადობრივად მრიცხველის გარეშე იხდის დაახლოებით 60 თეთრი. არასაყოფაცხოვრებო ნაწილში წყლის გადასახადი 2 ლარით გაძვირდა. რაც შეეხება რუსთავს მრიცხველიანი აბონენტებისთვის გადასახადი 10 თეთრია, მრიცხველის გარეშე მომხმარებლისთვის კი დაახლოებით 80 თეთრით გაძვირდა. უმნიშვნელო ცვლილება არასაყოფაცხოვრებო ნაწილში. ახალი ტარიფი ძალაში ამ შემთხვევაშიც 1 იანვრიდან შევა. იმისთვის რომ კომპანიას შეეძლებოდა და გაეგრძელებინა ოპერირება საცხოვრებელ მნიშვნელოვანი იყო ტარიფების გადახედვა დღევანდელი ფინანსური მდგომარეობით არამხოლოდ ასე ვთქვათ სარეპუტაციო სამუშაოები არამედ უშუალო სავარიო სამუშაოების განხორციელებაც გართულდა სერიოზოდ იმიტომ რომ პანდემიამ როგორც მე უკვე ვახსენე სერიოზულად შეამცირა მათი მისაღების შემოსავლი რაც დადგენილი იყო ასევე კიდევ ერთხელ გამეორდები ჩვენ ვიცით რომ არის სერიოზული პრობლემა ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით მილების უმრავლესობა რაც დღეს ჩვენ სასამაწყეთ გამარაგებს არის 50-იან 60-იან წლებში ჩადებული და აუცილებელი არის მათი გამოცვლა რეაბილიტაცია შესაბამისად 66 თითქმის 70 მილიონი ინვესტიცია შევითანხმეთ და რა თქმა უნდა ეს ინვესტიცია შემდეგი სამწლის განმავლობაში ტარიფზე აისახება კომპანია არ ეთანხმება კატეგორიულად ჩვენ ფიქრობთ რომ შეიძლება გასაჩივდეს კიდევაც აღნიშნული ტარიფი ტრადიციულად სემეკის ხდომას არც დღეს ჩაუვლია ლეიბორისტული პარტიის გარეშე თუმცა დარბაზის ნაცვლად პანდემიის გამო პოლიტიკური სანახაობა შენობის გარეთ იყო შალვა ნათელაშვილმა ახალი ფასები გააპროტესტა თუმცა ახალ ფასებზე საბოლოო გადაწყვეტილებას აღარ დაელოდა გაზი არ ძვირდება. დღევანდელი გადაწყვეტილება, რომელიც სემეკმა მიიღო, ეხება მხოლოდ ელექტროენერგიის და წყლის საფასურს და მოსახლეობისათვის გაზრდილი ტარიფის სუბსიდირებას ელექტროენერგიაზე ხელისუფლება უზრუნველყოფს. ეს ეხებათ იმ აბონენტებს, რომლებიც 300 კილოვატამდე ელექტროენერგიას მოიხმარენ. მთავრობის და პარლამენტის ერთობლივი გადაწყვეტილებით 2021 წელს დღევანდელსა და გაზრდილ ტარიფს შორის სხვაობის 50% დაუსუბსიდირდება იმ კომპანიებს, რომლებიც საკვები პროდუქტების პირველად ადგილობრივ წარმოებაში არიან. ამას გარდა წყლის საფასური არ გაძვირდება სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის. უმრავლესობის გადაწყვეტილებით ცვლილებები ბიუჯეტის პროექტში დღესვე აისახა და ამისათვის 105 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ნათია სონგულაშვილი გვერდება. გაზრდილი ტარიფის სუბსიდირებისთვის ყველა სამინისტროს ჩამოაკლდა გარკვეული თანხა, სწორედ ამ გზით მოხდა მობილიზება 105 მილიონი ლარის. შედეგად კი გაზრდილი ტარიფი 1 წლის განმავლობაში მოსახლეობის 95%-ზე არაისახება იმისთვის, რომ მთავრობისა და პარლამენტის მიერ მიღებული ერთობლივი გადაწყვეტილება დღესვე ასახულიყო ბიუჯეტის პროექტში. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის ინიციატივით გაიმართა შეხვედრა ფინანსთა მინისტრთან, პოზიციები შეჯერდა და საბოლოოდ პარლამენტმა შეცვლილი ბიუჯეტი დაამტკიცა. სუბსიდირება ამ ეტაპისთვის შეფასებულია 105 მილიონ ლარამდე. ეს არის, კიდევ ერთხელ გავმეორდები, მოსახლეობის სუბსიდირება მთელი წლის განმავლობაში. ეს მოიცავს პრაქტიკულად 1.500.000-1.600.000 ოჯახს, ანუ პრაქტიკულად ფარავს 90-95% ჩვენი შინამეურნეობებს, ანუ ოჯახებს. ეს არ იყო იოლი საქმე, მინდა გითხრათ, უბრალოდ ჩვენ სავარაუდოდ ვიცოდით, რომ 100 მილიონის ვიდაბოში გვექნებოდა
ესეც ყოლა ბიუჯეტის გამიტო თადარიგი დავიჭირეთ ფინანსთა მინისტრომ 3 მილიონი 4 5 მილიონი და ესე ასე მისხალ ავაგროვეთ სხვადასხვა სამინისტრო და გასაკვირველია ეს საკმაოდ კიმნეული იყო და კიმნეული არის ჯერ ის შეება ამ უწყებებისთვის იმიტომ რომ არავის არ ქონდა ზედმეტი ფული პრაქტიკულად ყველა იყო მინიმუმამდე გასული თითოეული უწყებისთვის საკმაოდ კიმნეული და მეკითხეთ რომ ჩემი ტელეფონი სწორად არ წლება მესიჯები სხვადასხვა ჩემი კოლეგებისგან რომლებიც რასაკვირველებისთვისაც ეს მტკივნეულია და კიდევ ერთხელ მინდა რომ მადლობა გადავხადო მათ. ძალიან მნიშვნელოვანი თვალსაზრისით რომ არსებული ეკონომიკური პრობლემების ფონზე მოხდება ჩვენი განსაკუთრებით იმ ადამიანების დახმარება, ვისაც ეს ჭირდება და ფიქრობ რომ იყოს სწორი გადაწყვეტილება, რომელიც მთავრობა და პარლამენტმა დღეს ერთობლივად მიიღეს. ტარიფის გაძვირებასთან დაკავშირებით მთავარი გამოწვევა იყო დღეს ჩვენი, რომ ეს არ შეხებოდა განსაკუთრებით იმ ფენებს, რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდება სახელმწიფოს დახმარება და გვერდში დგომა. შესაბამისად, ჩვენ დღეს ჯერ საკოორდინაციო საბჭოზე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, პრემიერმა გაახმოვანა კიდეც და შემდეგ იყო ასახვა მთავარი ბიუჯეტში, რომელიც დღეს დამტკიცდა საქართველოს პარლამენტის მიერ. დღესვე უნდა ცოდნოთ საქართველოს მოქალაქეებს, რომ 300 კილოვატამდე დასუბსიდირებული იქნება საკვე პროდუქტებზე პირველადი მოხმარების იქნება ასევე სუბსიდირება, სადაც თქვა ამის მწარმოებლებზეა საუბარი, ასევე წყლის ტარიფის დასუბსიდირებული იქნება მოსახლეობის სოციალურად დაუცველ ფენაზე, ასე რომ ჩვენ შევეცადეთ შესაძლებლობის მაქსიმუმის ზღვარზე სუბსიდირება მოგვეხდინა და შესაბამისად ეს აგვესახა საბიუჯეტო კანონში. საყოფაცხოვრებო ნაწილში პრაქტიკულად თითქმის სრულად იქნება ყველა მოწყვლადი ჯგუფისთვის სუბსიდირებული ტარიფები 300 კილოვატის ქვემოთ იქნება სუბსიდირებული, აქედან გამომდინარე მოსახლეობის 80%-ზე მეც არ შეიძლება საერთოდ ტარიფების ზრდა 2021 წელს და კომერციულ ნაწილშიც არის ძალიან მასშტაბური სუბსიდირება. შესაბამისად, თავრობამ ამ შემთხვევაშიც მაქსიმალური ზომები მიიღო. სემეკის მიერ კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებამდე ტარიფის სუბსიდირების გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრმა დილიდან გაახმოვანა, რა რაოდენობის ზრდაზეც არ უნდა ყოფილიყო საუბარი, მთავრობას და ხელისუფლებას ზოგადად მიღებული ჰქონდა გადაწყვეტილება, რომ თანხის ნებისმიერი ოდენობა დაესუბსიდირებინა. მთავარი მიზანი კი არის ის, რომ პანდემიის პირობებში მოსახლეობის ფინანსური ტვირთი შემსუბუქდეს. მივიღეთ ერთადერთი ამ მომენტისთვის შესაძლებელი და გამართლებული გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, 2021 წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეები ელექტროენერგიაზე ტარიფის გაძვირებას არ იგრძნობენ. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მთავრობა სხვაობას დღევანდელ ტარიფსა და გაზრდილ ტარიფს შორის, რომელსაც დღეს დაადგენს კომისია, სრულად დაასუბსიდირებს 300 კილოვატამდე მოხმარების აბონენტებისთვის. რაც ნიშნავს იმას, რომ 95% საქართველოს მოქალაქეების ოჯახების სრულად იქნება ნაზარდი ფასის ელექტროენერგიაზე სუბსიდირებული. ყველა იმ კომპანიას, რომელიც არის პირველად დასაქმებაში საკვები პროდუქტების წარმოების ადგილობრივ წარმოებაზეა აქ საუბარი. სრულად ექნება დასუბსიდირებული ნაზარდი ტარიფი დღევანდელ ტარიფსა და გაზრდილ ტარიფს შორის სხვაობა 50% 21 წლის განმავლობაში. ეს არის ის მინიმუმი, რომელიც ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას ვიყოთ დარწმუნებული იმაში, რომ ელექტროენერგიაზე ტარიფის ზრდა საქართველოში წარმოებულ საკვე პროდუქტებზე საბოლოო ფასში არ აისახება. გარდა ამისა, ასევე მინდა გითხრათ, რომ ის ნაწილი ტარიფის წყალმომარაგების, რომელიც გაიზრდება ასევე როგორც ჩანს, რამე თუ ეს ტარიფი წლების განმავლობაში არ გადახედილა თბილისში, ცხეთაში და რუსთავში, აქაც სახელმწიფო სრულად დაასუბსიდირებს სოციალურად დაუცველებისთვის ამ წყლის ზრდის ტარიფს. კომუნალური გადასახადები არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხარჯი, რომელიც განსაკუთრებით ახლა, როდესაც არის ესეთი კრიზისი, მძიმე დაისახება მოსახლეობას. აქედან გამომდინარე, ჩვენი ანტიკრიზისული გეგმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილიც იყო და არის ჯერ 3 თვის განმავლობაში და მერე კიდევ 4 თვის, ზამთრის 4 თვის განმავლობაში კომუნალური გადასახადების, გაზის და ელექტროენერგიის საფასურის სუბსიდირება და როდესაც მეკმა დამოუკიდებლმა რეგულატორმა მიიღო გადაწყვეტილება ტარიფის ზრდასთან დაკავშირებით, რაც ამ კრიზისის ფონზე გარდაუვალი იყო. ჩვენ ყისიერად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს ფასნამატი 12 თვის განმავლობაში სრულად დაუსუბსიდიროთ უდიდეს უმრავლესობას ჩვენი მოხმარებლების.
რაც შეეხება ზოგადად ბიუჯეტს, ის 18 მილიარდზე მეტს შეადგენს. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი დამტკიცებულია, მას მხარი 82 დეპუტატმა დაუჭირა. პრიორიტეტი კვლავ არის ჯანდაცვა. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, ეს არის ადეკვატური ბიუჯეტი, რომელიც ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს პასუხობს. მადლობა ნათია სონღულაშვილს. Ექსპერტები მიიჩნევენ, რომ სოფლიოში მიმდინარე პროცესის პარალელურად ტარიფის ზრდა გარდაუვალი იყო ვალუტის კურსის გათვალისწინებითაც. სფეროს ანალიტიკოსებს მანჩი გაბელია ესაუბრა და ისახლა პირდაპირ ეთერშია. ტარიფის ზრდასთან აკავშირებით დღეს არაერთხელ მოვისმინეთ სიტყვა გარდაუვალი, ასევე მოვისმინეთ მიზეზები. ვრცლად თუ რატომ გახდა პანდემიის პარალელურად ქვეყანაში დენსა და წყალზე ტარიფების გაზრდა საჭირო. გამომწვევი ძირითადი ფაქტორები არის შემდეგი. საქართველო ელექტროენერგიას ძირითადად ყიდულობს რუსეთისგან და აზერბაიჯანისგან, მცირე დოზით თურქეთის საზღვრებში. ეროვნული ვალუტის გაუფასურების პირობებში ბოლო წლებია კომპანიებს უწევთ მეტის გადახდა, თუმცა მიწოდება 2017 წელს დადგენილი ტარიფებით. ამის გამო ამ ბიზნესის პრობლემები პანდემიის პირობებში გაურთულდა, რადგან როგორც ამბობენ შემცირდა მოხმარებაც. ამასთან ერთად სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო მცირდება საქართველოს მთავარი ენგურჰესის მუშაობა და შესაბამისად მისი მოპოვებული ელექტროენერგიის რაოდენობაც. ჰესებია ის მთავარი გამოსავალი, რომელზეც დღეს დარგის სპეციალისტები საუბრობდნენ და ასევე ენერგოდამოუკიდებლობა. შესაძლებელი იყო აუცილებელი იმისათვის, რომ კომპანიებს გაეგრძელებინათ თავიანთი ვალდებულების შესრულება, ანუ ენერგომომარაგება მოსახლეობის. გამომწვევ მიზეზებს, რაც შეეხება, ერთი და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ლარის გაცვლითი კურსი. წინა პერიოდში, როდესაც დადგინდა ტარიფი, ანუ 2017 წელს, მაშინ გაცვლითი კურსი იყო 2.5-ის ფარგლებში, დღეს უკვე არის 3.3. გარდა ამისა, პანდემიის ფაქტორმაც ითამაშა თავისი როლი. მასშტაბურად გამოსავალზე რომ ვილაპარაკოთ, მიმაჩნია, რომ არის ჩვენი ენერგოდამოუკიდებლობა და ენერგოუსაფრთხოება 15500 მეგავატის პოტენციალი გვაქვს და სამწუხაროდ მხოლოდ 20%-მდე არის აქედან ათვისებული. მარტო ენგურის გაჩერება 4 თვის განმავლობაში მინიმუმ 80000 ლარის ენერგიის ყიდვის ვალდებულებას გვაგესრებს. არის თუ არა ეს ტარიფი იმისათვის საკმარისი, რომ ენერგო კომპანიებმა კარგად იმუშაონ, პროგრესი განიცადონ, ინვესტიციები ჩადონ და ასე შემდგომ. წინასწარ გეუბნებით, რომ არა ბატონო ჩემო, ეს არის ის ტარიფი, რომლითაც ენერგო კომპანიებმა უნდა შეძლოს ოპერირება. ელექტროენერგეტიკა ასევე ბიზნეს სექტორია და ბიზნესმა დიდი ხნის განმავლობაში არ შეიძლება იმუშაოს საგებაზე. ენერგო კომპანიებისთვის ფინანსური სუბსიდირება უნდა გაეწია ან სახელმწიფოს, ან მომხდარიყო დაწყებულიყო ის პროცესები, რომელიც 90-იანი წლების დასაწყისში იყო, როდესაც ენერგეტიკული სექტორი ასუბსიდირებდა სოციალურ სექტორს და შემდეგ ამან გამოიწვია სექტორის სრული დეგრადაცია. ენერგოპრო ჯორჯიასა და თელას ბოლო 3 წლის განმავლობაში ვალუტის ცვლილების გამო 450 მილიონი ლარის დავალიანება დაუგროვდა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში ამბობენ, რომ როგორც ბიზნესისთვის ეს არის საგანგეშო ვითარება, თუმცა მეორე მხარეს არიან ასევე ბიზნეს კომპანიები, რომლებსაც ახალ რეალობაში მოუწევთ საქმიანობა და ეს საბოლოოდ სავარაუდოდ აისახება მომხმარებელს. თუ ჩვენ ამ ტარიფში არ ავსახოთ იმ ზარალს, რომელიც ამ კომპანიებს მიადგა და იმ პრობლემებს, რომელიც დღეს არსებობს ქვეყანაში, შესაბამისად ეს ორი კომპანია გაჩერდება და ელემენტარულად დენი არ გვექნება და მეორე სხვა კომპანიები, რომლებსაც უძირდებათ პროდუქტი. ყველაზე მეტად ეს დაარტყავს იმ ბიზნესს, რომელიც ენერგოტევადია წარმოება, სადაც ენერგოტევადია ეს წარმოებები, განსაკუთრებით წუხვარო უნდა თქვა, მაგრამ ეს შეიძლება იყოს ჩვენი საექსპორტო პროდუქტები, მაგალითად აზოტი. და ეს არის კონკრეტული შემთხვევა, როცა ჩვენ ნახეთ, რომ სუსტი ლარი არ ნიშნავს კარგს და წამახალისებელ წარმოებისთვის, არამედ სუსტმა ლარმა დღეს წარმოებას გაუორმაგა ელექტროენერგიის გადასახადი. ელექტროენერგიასა და წყალმომარაგებაზე აქამდე არსებული ტარიფები 2017 წელს არის დადგენილი და გადაცვლა ამ დრომდე არ მომხდარა. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის მიერ დადგენილი ახალი ტარიფის ვადად განსაზღვრულია 5 წელი. მადლობა მანჩი, მანჩი გაბელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 25 გარდაცვლილი, 2000-ზე მეტი ინფიცირებული და 2628 გამოჯანმრთელებული პაციენტი. ასეთია ბოლო დღეღამის COVID სტატისტიკა. ცოტა ხნის წინ გაირკვა COVID-19-ით დაამირან გამყელზე ჯამში. ვირუსის ოფიციალურად დადასტურებული შემთხვევა ქვეყანაში დღემდე არის 224000-ზე მეტი. აქედან ბოლო 10 თვეში COVID-19-მა 2400-ზე მეტი ჩვენი თანამოქალაქის სიცოცხლე იმსხვერპლა.
როგორც ხედავთ, ბოლო 5 დღის განმავლობაში დღეს ინფიცირების ყველაზე მაღალი მანჩვენებელი გვაქვს. Epidemiologebis shishoben rom sadghesasavlo dgheebshi es tsifri kide moimatebs. Sakoordinatsio sabchos tsevrebi mokhalakhebs moutsodeben sametsino datsesebulebs miagitkhon da testireba chaitaron. Es mas shemde gaqta autsilebeli rats gairkva rom mimartvianoba dabalia. Miukhedavad amisa, shezgudvebis upro gamqatsreba mtavrobis dghis tsesrikshi ardgas. Სრული ლოკდაუნი არ იქნება, ამის განმარტება დღეს პრემიერ-მინისტრს კიდევ ერთხელ მოუხდა. მთავრობის მეთაურმა უარყო გავრცელებული ინფორმაცია, თითქოს საავტომობილო ან ფეხით გადაადგილებაზე განსაკუთრებული შეზღუდვა დაწესდება. დღესვე გიორგი გახარიამ მოქალაქეებს მოუწოდა სიმპტომების გამოვლენისთანავე ტესტირება ჩაიტარონ. აღინიშნა, რომ ქვეყანაში ყოველდღიურად 20,000-მდე ტესტია ხელმისაწვდომი, თუმცა საზოგადოების მხრიდან მიმართულება საკმაოდ დაბალია. ბოლო დაწესებული მიზნობრივი შეზღუდვების შედეგებს ჩვენ დღეს უკვე გრძნობთ, რაც მთავარია. ჩვენი ჯანდაცვის სისტემა გრძნობს, რომელიც მდგრადად იმკლავდება იმ გამოწვევებს, რომლებიც დღეს არის. ამიტომ არანაირი ლოკდაუნების და კიდევ უფრო მკაცრი შეზღუდვების აუცილებლო განსაკუთრებით გადაადგილებაზე არ არსებობს და არ იქნება. ეს არის ჯორები. ინფიცირებულთა სტატისტიკაში პოზიტიური ტენდენციის მიუხედავად, ის სპეციალისტები, რომლებიც პანდემიის მართვაზე მუშაობენ, საზოგადოებას ახსენებენ, რომ ნაადრევია საუბარი თითქოს პანდემიის პიკმა გადაიარა. ჯანდაცვის სექტორი ახლა ვითარების სტაბილიზებაზე მუშაობს. მედიკოსები კიდევ ერთხელ გვახსენებენ, რომ მოქალაქეების ქცევას ამ პროცესში ყველაზე დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ძალიან კარგია ის, რომ ჩვენ ვაკვირდებით და მინიმალური დარღვევა თითქმის არ არის მოლების მუშაობის პროცესში, რაც თავისთავად არის გარანტია იმისი, რომ რისკები ამასთან დაკავშირებული იქნება მინიმალური. უნდა დაველოდოთ კიდევ გარკვეული პერიოდი. რეგულაციების დაწესების შემდეგ ჯანდაცვის სექტორის დატვირთვა შემცირდა, თუმცა ეპიდემიოლოგები შიშობენ იმასაც, რომ ახალი წლის პერიოდში მოქალაქეები COVID რეგულაციებს ერთმანეთთან სტუმრობისას ნაკლებად დაიცავენ და 10-დან 20-ან გრამდე პერიოდში ინფიცირებულთა მაჩვენებლის ზრდას ელოდებიან. ბევრი ჩვენი თანამოქალაქე ძველებურად შეეცდება შეხვდეს ახალ წელს და მოინახულოს თავისი ახლობლები. ეს მაშინებს ყველაზე უფრო შესაბამისად სადაც 10-იან ორიდან 20-იან რამდე შეიძლება შემთხვევებმა მოიმატოს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ COVID-19-ის წინააღმდეგ მოქმედი რეგულაციების დარღვევის 479 ფაქტი გამოავლინა. პოლიციამ 79 ფიზიკური პირი დააჯარიმა. დაჯარიმებულთა შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც დაწესებული გადაადგილების შეზღუდვა დაარღვიეს. გარდა ამისა, 24 საათის განმავლობაში პირბადის ტარების წესის დარღვევის ფაქტზე 390 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. პანდემიით გამწვეული კრიზისი იყო ერთ-ერთი მთავარი, რაზეც ისაუბრა საგარეო საქმეთა მინისტრმა 2020 წლის ანგარიშის წარდგენისას. დავით ზალკალიანი შეეხო ქვეყნის საგარეო პრიორიტეტებს, ბუნებრივია ასევე სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობას და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის თემას. მთავარ დიპლომატის მოხსენებაში მთავარი აქცენტი დეოკუპაცია გახლდათ. მომავალ წელს კი საქართველომ რეგიონში შექმნილ ახალ გამოწვევებს ღირსეულად უნდა უპასუხოს. მაკა აბულაძეა პირდაპირ ეთერში. ხატია, ნამდვილად საკმაოდ ვრცლად ისაუბრა ქვეყნის პირველმა დიპლომატმა წლიური ანგარიშის წარდგენისას. მედიასთან, როგორც მოსალოდნელი იყო დავით ზალკალიანმა საკუთარი სიტყვით გამოსვლისას, დიდი დრო დაუთმო კონკრეტულად იმ საკითხებზე საუბარს, თუ რა გზა გაიარა ქვეყნის საგარეო უწყებამ პანდემიის დაწყების პირველი დღიდან დღემდე, ვინაიდან საგარეო საქმეთა სამინისტრო იყო ერთ-ერთი ის უწყება, რომელიც პანდემიასთან ბრძოლის ხაზზე იმყოფებოდა და ეს გამოიხატებოდა და იმაში, რომ ათასობით ჩვენს მოქალაქეს საზღვრებს მიღმა დროულად აღმოჩენა და დახმარება. ასევე დავით ზალკალიანმა ისაუბრა ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ კურსთან დაკავშირებით და რომ შევაჯამოთ ქვეყნის პირველი დიპლომატის მთავარი სათქმელი დღეს იყო ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ COVID-19-მა მსოფლიოს პოლიტიკური დღისასრიგი და მათ შორის საქართველოს შეცვალა, უცვლელი დარჩა ჩვენი ქვეყნის არჩეული გზა გახდეს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი. თამამად შეიძლება ითქვას, რომ გლობალური პანდემიის მიუხედავად საქართველოს საგარეო პოლიტიკა მისი ყველა სტრატეგიული მიმართულებით მიმდინარე წელს იყო შედეგიანი. 23,496 ჩვენი მოქალაქისთვის სხვადასხვა ქვეყანაში გაწეული დახმარება, 22,862 სამშობლოში დაბრუნებული ადამიანი, ჩაკეტილი ცის პირობებში საგარეო საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით შესრულებული 74 ავიარეისი მსოფლიოს 27 ქვეყნიდან. ეს ის გზაა, რომელიც პანდემიის დაწყებიდან დღემდე ქვეყნის პირველი დიპლომატის უწყებამ წარმატებით გაიარა. დავით ზალკალიანის წლიური ანგარიშის დიდი ნაწილი იმ თემაზე საუბარს
გაეთმო, თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო პანდემიით გამოწვეული კრიზისის დროს თითოეულ მოქალაქეს სახელმწიფოს თანადგომა ეგრძნო. საქართველომ, პატარა ქვეყანამ ამ შეზღუდული რესურსებით შეძლო ის, რაც ვერ მოახერხა ჩვენზე უფრო ძლიერმა რესურსული თვალსაზრისით და ფინანსური რესურსული თვალსაზრისით ძლიერმა ქვეყნებმა და ჩვენი გამოცდილება იქნა აღიარებული, როგორც ერთ-ერთი წარმატებული, თუ როგორ შეიძლება სახელმწიფო გვერდში დაუდგეს კრიზისის დროს საკუთარ მოქალაქეებს. COVID-19-მა მთელ მსოფლიოსა და მასთან ერთად საქართველოშიც პოლიტიკური დღისწესრიგი შეცვალა, თუმცა უცვლელი დარჩა ქვეყნის საგარეო პოლიტიკური მიმართულება ევროკავშირის წევრობის განაცხადის 2024 წლისთვის მომზადება. COVID-ით რომ დავიწყოთ, საქართველო მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება და ჩვენ აგრძელებთ ჩვენ პარტნიორებთან მუშაობას იმისთვის, რომ ყველაფერი დროულად მიეწოდოს საქართველოს. ჩვენს ორმხრივ ურთიერთობას, რაც შეეხება, ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი ჩატარდა პრემიერ-მინისტრის. ეს ვიზიტი იყო ძირითადად მიმართული იმაზე, როგორც შეიძლება იყოს საერთო ბაზრისკენ სწრაფვა გაწევრიანება იმისთვის, რომ ჩვენ უკეთ ვიყოთ მზად სამომავლოდ საბოლოო ინტეგრაციისთვის. ნატო საქართველოს ურთიერთობებში კიდევ ერთი ახალი ეტაპი დაიწყო. ამჯერად ნატოს 2030 წლის ხედვის დოკუმენტში გაკეთდა ჩანაწერები, სადაც გამოხატულია მხარდაჭერა ღია კარის პოლიტიკის მიმართ და საუბარია საქართველოსთან გაძლის საშუალებას აძლევს, რომ საქართველოსთვის ნატოს კარი აუცილებლად გაიღება. არ ჩატარებულა არც ერთი ვთქვათ ფორუმი მაღალი რანგის, სადაც არ გაჟღერებულა საქართველოს ნატოში წევრობასთან დაკავშირებით შესაბამისი გზავნილები. ეს იქნებოდა წევრი ქვეყნების უმაღლეს დონეს წარმომადგენლების მხრიდან, თუ გენერალური დივნის. მე დარწმუნებული ვარ ამ წინგადადგმულ ნაბიჯებში. ეხლა ნატოს ტრანსფორმაციის ერთგვარი შემდგომი ეტაპი მიმდინარეობს, მინდა გითხრათ, რასთან დაკავშირებითაც იქნება სწორედ ეს დოკუმენტი 2030. და მე დარწმუნებული ვარ, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება ამ საკითხთან დაკავშირებით დრომოვა და იქნება აუცილებლად მიღებული. სტრატეგიული პარტნიორებისგან გამოხატული მხარდაჭერის კონტექსტში დავით ზალკალიანმა ყურადღება ამერიკას საქართველოს ურთიერთობაზე გაამახვილა. უცხების ხელმძღვანელის თქმით, შეერთებული შტატების აშკარა მხარდაჭერა, განსაკუთრებით ამ კრიზისულ ვითარებაში, არაერთხელ გამოჩნდა. ამის მაგალითად კი ამერიკის შეერთებული შტატების საბიუჯეტო კანონში საქართველოსთვის განკუთვნილი $112 მილიონი, საქართველოს მხარდამჭერი ორპარტიული აქტის ჩანაწერი და ქვეყნის სუვერენი ეს აღიარება დასახელდა. ეს არის ის დოკუმენტი, სადაც უკვე 5 წელია 2016 წლიდან მოყოლებული მუდმივად არის საუბარი საქართველოზე. ანუ საქართველო გაჩნდა ამ დოკუმენტში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და გაჩნდა იმ თვალსაზრისით, რომ საუბარი არის ოკუპაცია, საუბარი არის ნატოში ღია კარის პოლიტიკასთან დაკავშირებით, რუსეთის აგრესიულ ქმედებებზე. წარმატებების პარალელურად იყო და რჩება გამოწვევებიც. ქვეყნის პირველი დიპლომატი ამბობს, რომ პანდემიის მიუხედავად ოკუპანტი ქვეყანა უკანონო ქმედებებს განაგრძობდა, მათ შორის კვლავ ბორდერიზაციას, საქართველოს მოქალაქეების გატაცებას და დეზინფორმაციულ კამპანიას ქვეყნისთვის ისეთ კრიტიკულად მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურაზე, როგორიც არის ლუგარის ლაბორატორია. ყველა ფორმატი და პლატფორმა იყო მაქსიმალურად გამოყენებული. ეს არის ის დიპლომატიური ინსტრუმენტი, რა ინსტრუმენტი ჩვენ გაგვაჩნია და რაც რისი მობილიზაციაც მაქსიმალურად გავაკეთეთ ჩვენ, მაგრამ საქმე გვაქვს ძალასთან, რომლისთვისაც საერთაშორისო ურთიერთობები და საერთაშორისო თანამეგობრობის ზეწოლა ხშირ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არ არის. ახლა ქვეყნის საგარეო უწყება საკმაოდ დატვირთული 2021 წლისთვის ემზადება. როგორც პირველი დიპლომატი ამბობს, პრიორიტეტულ მიმართულებას გახდეს ევროპული ოჯახის წევრი და ემატება ისიც, რომ რეგიონში შექმნილ ახალ პოლიტიკურ რეალობას ქვეყანამ საგარეო პოლიტიკის შესაბამისი სამოქმედო გეგმით უპასუხოს. გაივლის დრო და არავის ემახსოვრება ის, რასაც ახლა პოლიტიკურ კრიზისს ეძახიან, ასე შეაფასა პრემიერ-მინისტრმა პოლიტიკური პროცესები. გიორგი გახარიას განცხადებით, ახლა ქვეყნის მთავარი გამოწვევები პანდემიასთან გამკლავება და ეკონომიკის აღდგენაა. მე მესმის, რომ პოლიტიკური კრიზისი ეს არის ასევე მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს არის ძალზედ მოკლევადიანი, თქვათ მიმდინარე და ვერც დავარქმევია მას კრიზისს. პარლამენტი ფუნქციონირებს, მთავრობა ფუნქციონირებს, გამოხატვის თავისუფლება ქვეყანაში შეზღუდული არ არის, დემოკრატიული პროცესი ვითარდება. შესაბამისად, დღეის მდგომარეობით ჩემთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა,
ეპიდემიასთან გამკლავება და ეკონომიკურ კრიზისთან გამკლავება. მერწმუნეთ, გაივლის დრო არავის არ ემახსოვრება ის, რასაც თქვენ ახლა პოლიტიკურ კრიზისს ეძახით. უფრო მეტსაც გეტყვით. არავის არ ემახსოვრება კონკრეტულად ვინ შევიდა პარლამენტში ან ვინ შესვლაზე უარი თქვა. შეთავაზე მექნებოდა ერთი ჩემგან პირადად, დროზე შევიდნენ პარლამენტში. და რაც შევიდნენ პარლამენტში დროზე და ჩვენმა მოქალაქეებმა რა მოვალეობაც, ვალდებულებაც, პასუხისმგებლობა დააკისრეს, ის პასუხისმგებლობა აიღონ თავის თავზე და შეასრულონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი მოქალაქეები შესაბამის შეფასებას მიცემენ შემდგომ არჩევნებზე. დარწმუნებული ვარ ამაში. მართველი გუნდი ვადამდელ არჩევნებს კატეგორიულად არ განიხილავს. ქართული ოცნება მართალია და საკუთარ პოზიციებს მყარად დაიცავს. ასეთია ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის პოზიციამ ამგვარ მდინარეზეს მიაჩნია, რომ საარჩევნო კანონმდებლობის დახვეწა შესაძლებელია და მართველი გუნდი ოპოზიციას მხოლოდ მსგავს თემებზე წაყვება. განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის შეფასებით კი გაერთიანებული ოპოზიცია არ არსებობს და არც არასოდეს ყოფილა. მისი შემადგენელი პოლიტიკური პარტიები კი მარტივ მამრავლებად იშლებიან. ამის შესახებ წულკიანი საუბრობს. ჯერჯერობით ისევ გაურკვეველია, როდის შედგება მეხუთე რაუნდი, ასევე უცნობია შეძლებენ თუ არა მხარეები პოზიციების დაახლოებას. ოპოზიციის ამა თუ იმ წარმომადგენელს, ან ეგრეთ წოდებულ გაერთიანებულ ოპოზიციას, რომელიც არც არასდროს არსებულა და აღარ არსებობს, ამას უკვე ფაქტებით ხედავთ, რომ დღეერთია და მათი შემადგენელი პოლიტიკური პარტიები მარტო მამრავლებად იშლებიან. ეგრეთ წოდებული გაერთიანებული ოპოზიციის რომელიმე წევრს ან პარტიებს ან მათ დანაყოფებს გაუჩნდეთ სურვილი, რომ შემოიწიოს პარლამენტში და პარლამენტიდან დასვან ის საჭირო კითხვები, რომელიც დარწმუნებულია, რომ მათ აქვთ, მაგრამ ამ კითხვების დასასმელად მათ ვერ მოიცალეს, არ მოიცალეს და არჩიეს ქუჩა. ვერანაირი ვადამდე და რიგარეშე არჩევნებზე ვერასდროს ვერ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ მართლები ვართ რეალურად. აი ხვდებით, სიმართლე არის ამის გადამწყვეტი. რიგარეშე არჩევნებსაც კი დავთანხმდით. იმ შემთხვევაში თუ 1% ან ცდომილებას ქართული ოცნების სასარგებლოდ საგამოძიებო კომისიის ფარგლებში ვინმე იპოვნეს. როცა ჩენეუბნები ესეთ პირობას, რომელიც გაგონებაც არ უნდა, მე მინდა უბრალოდ და სანამ მე არ გავიმარჯვე, მანამდე მე ეს მოთხოვნა მეკნება, ასე ხმოვანდება და ასე ჟღერს მათი მოთხოვნები. თუ კი რაიმეზე მიუყვებით, იმიტომ ვიყვებით, რომ ჩვენც მიგვაჩნია, რომ საარჩევნო კანონმდებლობის დახვეწა შესაძლებელია. პრემიერ-მინისტრმა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სახლად გახსნილი სასწავლო ცენტრი პარლამენტის თავმჯდომარესთან და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსთან ერთად დაათვალიერა. ცენტრში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები გადამზადდებიან პროგრამების შესახებ. დეტალური ინფორმაცია გიორგი გახარიას და არჩილ თალაკვაძეს გრიგოლ ლილუაშვილმა მიაწოდა. სუსის ხელმძღვანელის განცხადებით უწყებაში მოსამსახურეთა შერჩევის, შეფასებისა და სპეცმომზადების ახალი სისტემა ინერგება, რომელიც ევროკავშირისა და ნატოს წევრი ქვეყნების პრაქტიკას ეფუძნება. დღეს გლობალური მსოფლიო ზარმაზარი გამოწვევების წინაშე დგას. უსაფრთხოების თვალსაზრისით განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში მსგავსი რისკები სულ უფრო და უფრო იზრდება. ამიტომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კადრების კვალიფიკაცია არის პრიორიტეტი ნომერი 1 დღეს ქვეყნის უსაფრთხოების კონტექსტში. ამიტომ რა თქმა უნდა ეს სასწავლო ცენტრი შეიქმნა ჩვენს პარტნიორებთან ერთად თანამშრომლობით და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ უახლოეს პერიოდში უკვე დაიწყებს შესაბამისი კადრების გამოშვებას, რომელიც ემსახურებიან ქვეყნის უსაფრთხოებას. დემოკრატია, უსაფრთხოება, ეკონომიკური განვითარება, ეს არის სახელმწიფოს სამი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია. შესაბამისად, რა თქმა უნდა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მისი კადრების განვითარება, პროფესიონალების მომზადება არის სახელმწიფო პრიორიტეტი, რასაკვირველია, ამას ხელისუფლება ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს. საქართველო არის საიმედო პარტნიორი უსაფრთხოების სფეროში დასავლეთისთვის და რა თქმა უნდა ჩვენი ინვესტიციები ამ სფეროში გაგრძელდება მომავალშიც. რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო გამოცდილების მქონე ბაზა გვაქვს, როგორც დიდი გამოცდილების ტრენერების სახით, ისე თანამედროვე გამოწვევების შედეგად გადამზადებული ტრენერების სახით, რაც აუცილებლად წარადგენდა სისტემას. ეს დაეთყობა სამსახურს, დაეთყობა ქვეყანასაც იმ ძიმე გამოწვევების ფონზე, რაც უსაფრთხოების ცრილში ქვეყანაში არ ზოგადად რეგიონში არსებობს. რაგბის კავშირში ხვალ პრეზიდენტი უნდა აირჩიონ. დღეს სხვა თემები შევხვდებით რეკლამის შემდეგ.
რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. Რაგბის კავშირის პრეზიდენტის არჩევამდე რამდენიმე საათი რჩება. ყრილობა ხვალთ 13 საათზე დაიწყება, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ არჩევნები ვერც ხვალთ ჩატარდეს, რადგან ერთ-ერთი კანდიდატი და მისი მომხრეები ყრილობაზე მისვლას საერთოდ არ აპირებენ. ამავდროულად კანდიდატები ერთმანეთს ზეწოლაშიც ადანაშაულებენ. Ragbis Kaushirshi prezidentis archevnebamde erti dghit adre klav dadzabuloba. Prezidentobis ert-erti kandidatis Irakli Abusaridzis momkhre klubebis tsarmomadgenlebi prezidentobis kandidatis Bacho Khurtsidzis mkhardamjareps zetsolashchi adanashauleben da amboben rom Abusaridzis momkhre klubebis tsarmomadgenlebs urekaven da mauzodeben rom archevnebshi monatsileoba ar miigon. Ert-erti kandidatis iso Bacho Khurtsidzis ukandgardzalebze romlebis tvitnebulat შესაბამის სტრუქტურებთან დაუმორჩილებლობის შედეგად ურეკავენ ჩვენ მხარდაჭერ გუნდებს და ზოგს ციხით, ზოგს დაფინანსების შეწყვეტით აშინებენ. გინდ ფორუმის ჩაშლა, გინდ არჩევნებზე არ მოსვლა, გინდ ბაჩოსთვის ხმის მიცემა დაავალოთ, მაინც ვერ დააშინებთ ჩვენ კლუბებს. არეულობის შემოტანა უნდათ გარკვეულ ძალებს, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ არჩევნების ჩაშლისკენ არის ეს ფსელო, იმიტომ რომ ფორუმი არ შედგეს. ფორუმი მოგეხსენებათ, რომ 50% პლუს 1 ხმა, 51 ხმა. პრეზიდენტობის კანდიდატი ბაჩო ხურციძე მოწინააღმდეგე გუნდის ბრალდებებს არასერიოზულად მიიჩნევს. ის ხვალინდელ ყრილობაზე მისვლას არაპირებს, რადგან ეს არჩევნები არალეგიტიმურად მიაჩნია. ბაჩო ხურციძე აცხადებს, რომ ის მორიგი საარჩევნო ყრილობის ჩატარებას ითხოვდა, რაც საარჩევნო სუბიექტების ხმების თავიდან გადათვლას ითვალისწინებს. ვეღარ ვაკეთებ მათ განცხადებებზე სერიოზულ კომენტარს, უკვე არ ვთვლი, რომ სერიოზულად უნდა მიიღო მათი განცხადებები. გადადებული არჩევნების დანიშნვის თარიღი დაირღვა. შესაბამისად, ამ ერთი წლის განმავლობაში გაუქმდა საარჩევნო სუბიექტები რამდენიმე, ანუ ის ხმებიც გასაუქმებელია და ამ შემთხვევაში გამგეობას უნდა დაენიშნა მორიგი საარჩევნო ყრილობა, რაც გულისხმობდა ხმების გადათვლას. აღმოჩნდებოდა, რომ 81 ხმის ნაცვლად არის 75 ხმა. ეს ხმები მათაკლდებოდა. მომხრეებს მოუწოდებ, რომ ამ არალეგიტიმურ ყრილობას არ დაესწრო, იმიტომ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოს, ქორუმი რომ ციყოს, ის გასაჩივდება. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში დღეს გაჟღერებულ ბრალდებებს არადასტურებენ. შალვა გოგოლაძის განცხადებით, მნიშვნელოვანია, რომ არჩევნები ჩატარდეს კონკურენტუნარიან გარემოში და არ დარჩეს კითხვები არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით. აღნიშნული ზეწოლის ფაქტს არანაირად არ ვადასტურებთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ არჩევნები გაიმართოს დემოკრატიულ, თავისუფალ და კონკურენტუნარიან გარემოში. ფედერაციას მიეცა რეკომენდაციები, რომ არსებობდა გარკვეული მუხლების დარღვევები და ემჯელა ამ მუხლებთან დაკავშირებით, ვინაიდან ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ რაგბის ფედერაციაში იყოს მაღალი ლეგიტიმაციის არჩევნები და კითხვა არ გაჩნდეს არანაირად. საქართველოს სარაგბო ჩემპიონატის კლუბების ნაწილი ბაჩო ხურციძის მოსაზრებას ეთანხმება. მათი აზრით, ხურციძის წერილს სერიოზული და არგუმენტირებული საფუძველი ედო. ხურციძის აზრი ძალიან საინტერესო იყო და მე მაგალითად მხარს უჭერ მის გამონათქვამს. აბუსერიძის მხარე აბსოლუტურად ზეწოლის ქვეშ ყავდა მთელი გამგეობა და მათ არ მიეცათ საშუალება, რომ განეხილათ ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი. ალბათ ჯობია გადაიდოს არჩევნები. რასაც მე რა თქმა უნდა ვეთანხმე, იმიტომ თუ დარღვევებია და თუ კი არა არის, იმიტომ მეც დავიკითხე რაში არის საქმე და ამიხსნა და გამიმართეს, რა თქმა უნდა ვეთანხმე მაშინ გადადება საჩვენებს. რაგბის კავშირის ნამდვილ წევრთა საერთო კრება, სადაც რაგბის კავშირის პრეზიდენტს აირჩევენ, 30 დეკემბერს ლოკომოტივის სარაგბო ბაზაზე გამართება. ყრილობა 13 საათზე დაიწყება. რაგბის კავშირის პრეზიდენტობის კანდიდატები ბაჩო ხურციძე, ირაკლი აბუსარიძე და გოჩა სვანიძე არიან. თბილისის საკრებულოში წლის ბოლოს ხდომა გამართა, რომელზეც დღის წესრიგით გათვალისწინებული 23 საკითხის კენჭის ხრა ჩატარდა დამტკიცდა და ჯანდაცვისა და სოციალური პროგრამები. ასევე დაანონსდა, რომ 58 ოჯახს სიმბოლურ ფასად ერთლარად საცხოვრებელი ბინები გადაეცემათ. მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენ ერთლარად გადავეცით საჩუქრად, ასე ვთქვათ, სოციალურ პროექტის პარგლებში ის საცხოვრებელი სახლები, რომელიც მუნიციპალიტეტის საკუთრებაში იყო, რომელზეც ადამიანები ცხოვრობდნენ 10-15-20 წლის განმავლობაში და ასე ვთქვათ, რამდენიმე ათეული ადამიანი ჩათვალეთ, რომ უკვე თავის სახლში, თავის კუთვნილ სახლში შეხვდება ახალ წელს. თბილისი 2021 წელს იქნება წიგნის დედაქალაქი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება მსოფლიო მასშტაბის და ჩვენ ამაყები ვართ, რომ პრაქტიკულად ბოლომდე გავიყვანეთ ეს საკითხი.
ოცხვეთის სიახლეები ხორვატიაში ძლიერ მიწისძვრას მსხვერპლი მოჰყვა. ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში 6.4 მიათედი მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისქვეშა ბიძგები დაფიქსირდა. დაღუპულია ერთი ბავშვი, არიან დაშავებულებიც. მაშველებსა და სამხედროებს ქალაქ პეტრინიაში დანგრეული შენობებიდან ხალხი ამ დრომდე ამოხავთ. წელდება ინფორმაცია, რომ მიწისძვრამ ქალაქის ცენტრი მთლიანად გაანადგურა. ბიძგები ხორვატიის გარდა სერბეთსა და ბოსნია-ჰერცეგოვინაშიც იგრძნობოდა. Vulkan Kilauea's krateridan lava moedineba Hawaii's kunzulze mdebare vulkani erti kuira ras aktivoria es 2018 წლის შემდეგ ვულკანის ყველაზე დიდი აქტივობა. Ორი წლის წინ Kilauea's ამოფრქვევას მასობრივი ევაკუაცია მოხდა, დაიწყო ასობით საცხოვრებელი სახლი. ჩინეთის ჩრდილო და ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში ზამთრის სეზონის ყველაზე ცივი ამინდებია. ჰაერის ტემპერატურა მინუს 40 გრადუსამდე დაეცა. ყინვამ რეგიონებში სასოფლო-სამეურნეო საქმიანობასა და მესაქონლეობას საფრთხე შეუქმნა. დითოვლობის გამო პრობლემებია საავტომობილო გზებზეც. ახალწლამდე 51 საათი რჩება, თუმცა სადღესასწაულო დღეები წელს პომპეზური არ იქნება. მიზეზი COVID-პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვები და ინფიცირების დიდი მაჩვენებელია. ნიუ-იორკის საახალწლო ღონისძიებებს ადგილობრივი სატელევიზიო ეთერით ნახავენ, ლონდონმა კი საზეიმო ღონისძიებებზე წელს საერთოდ უარი თქვა. გავატანოთ ყველა სიმძიმე და მწუხარება 2020 წელს გზამშვიდობისა. ამ გზავნილით გამოემშვიდობდნენ ნიუ-იორკში ტაიმს სკვერზე შეკრებილნი წარმავალ წელიწადს და სიმბოლურ პინიატას ბეისბოლის ბიტა შემოსცხეს. ძველი წლის ამგვარი ფორმით გაცილების ტრადიცია 2007 წლიდან არსებობს. ყველა მეხუმრება, თითქოს მე ვარ დამნაშავე იმაში, რომ 2020 წელი გამანადგურებელი გამოდგა, რადგან მე ვიდექი აქ შარჩან ახალი წლის ღამეს. მაგრამ გეტყვით, რომ ეს ასე არაა და 2021 წელი ბევრად უკეთესი იქნება. ყველაფერი უკეთესობისკენ შეიცვლება. ნიუ-იორკში ასევე შეუდგნენ ტრადიციული ბროლის ბურთის დაშვებისთვის სამზადის. მართალია, ახლა ტაიმს სკვერზე კოვიდის საფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე გაცილებით ნაკლები ადამიანი შეიკრიბება ვიდრე წინა წლებში, მაგრამ ცერემონიისთვის თვალყურის მიდევნება ტელეეთერით ნებისმიერ შეეძლება. ყოველ წელს ეს გამორჩეული ცერემონიაა, მაგრამ წელს, როგორც არასდროს, ისეთი იმედები თვლით ახალი წლის დადგომას. მიუხედავად იმისა, რომ აქ შეზღუდული რაოდენობით შეიკრიბება ხალხი, ტრადიცია მაინც უცვლელია. მომავალ წელიწადს უკეთესი დროების დადგომის იმედით მიმართა ყოველწლიური გზავნილით მსოფლიოს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა. 2020 წელი გამოცდების, ტრაგედიებისა და ცრემლების წელიწადი იყო. COVID-19-მა ჩვენი ცხოვრება ამოატრიალა და მსოფლიო ტანჯვასა და გლობაში გადაეშვა. თუმცა წინ ახალი წელი გვაქვს და მასთან ერთად იმედის სხივიც მოსჩანს. გაეროს სახელით გისურვებთ ყველას ბედნიერ და მშვიდობიან ახალ წელს. სოფლიოში წელს ახალი წლის პომპეზურად აღნიშნაზე მეტწილად უარი ითქვა. საზეიმო ღონისძიებათა უდიდესი ნაწილი გაუქმებულია, როგორც შეერთებულ შტატებში, ისე ევროპის მასშტაბით. მიზეზი პანდემიის მეორე ტალღა და გაურკვევლობაა. თუმცა მცირე მასშტაბით გალა კონცერტები არ გაუუქმებია ჩინეთს. 2021 წელი უკვე კარს მოგვადგა. იმედი მაქვს, ყველანი ჯანმრთელები ვიქნებით და ბედნიერი ცხოვრებით ვიცხოვრებთ. 2021 წლის 1 იანვარს კი ჩინეთის მოსახლეობა საახალწლო კონცერტის სრულ ვერსიას ტელეეთერით იხილავს. სიდნეიში კი, სადაც ახალი წლის დადგომა ფეიერვერკით ყველაზე პომპეზურად აღინიშნება, წელს COVID-პანდემიის გამო მასობრივი შეკრება აკრძალულია. ამიტომ ავსტრალიელებსაც სხვების მსგავსად საზეიმო ღონისძიებების ხილვა დისტანციურად შეეძლებათ. 2020 წლის ათასწლეულის გამოწვევის ფონდის გამარჯვებულთა ვინაობა ცნობილია მთავარი პრიზი გუნდმა მედერმა მოიპოვა. გამარჯვებულები ნასას კოსმოსური ცენტრის უნივერსიტეტსა და ისრაელის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის საზაფხულო ბანაკებში გაემგზავრებიან. კონკურსი 2014 წლიდან იმართება. ათასწლეულის ინოვაციების 2020 წლის გამარჯვებული გახდა გუნდი მედეორი. This team has students from several schools. იმისთვის, რომ ნასაში გამგზავრება შეძლო, ახალი ტექნოლოგიების გამოგონებაა საჭირო. ირკვევა, რომ 5 მოსწავლისგან შემდგარმა გუნდმა ისეთი რამ შექმნა, რაც მსოფლიოს ჯერ არ უნახავს. გაუნებული ვარ ძალიან და ცესე მიხარია, რომ გავიმარჯვე, რა აი. ელოდი. რა თქმა უნდა. ულტრაბგერული მდგრადი ტალღის მეთოდით მკურნალობა და სმარტ ტექნოლოგიით მონიტორინგი პარკინსონის დაავადებაზე. ეს იმ პროექტების სახელია, რომელიც მარიამ უმანკოშვილმა მის მეგობრებთან ერთად შეიმუშავა. ამბობს, რომ ერთი შეხედვით რთული სათაურის მიღმა ადამიანებისათვის ძალიან საჭირო ახალი გამოგონება იმალება.
მონიტორინგისთვის გამოიგონეთ smart ხელთათმანი და smart დაფა, რომელიც აკონტროლებს ტრემორს და ბრადიკინეზიას. ეს არის ორი გამოვლინება პარკინსონის. პარკინსონის დაავადების მკურნალობისას ბგერით, ულტრაბგერით. მაგრამ ულტრაბგერით დასხევებისას შეიძლება დავასხოთ ჯამრთელი და ცოცხალი უჯრედი და ეს დავაზიანოთ. ჩვენ ეს არ გვაწყობს და ამიტომ ჩვენი ინოვაცია იმაში მდგომარეობს, რომ მდგარი ტალღის საშუალებით ჩვენ ვაშეშებთ ამ უჯრედებს და შემდგომ ვასხეობთ მკვდარ და დაზიანებულ უჯრედებს, მომაკვდა უჯრედებს. 10 წლეულის ინოვაციის კონკურსმა სამი გამარჯვებული გამოავლინა. პირველი ადგილის მფლობელი ნასას კოსმოსური ცენტრის უნივერსიტეტს დაათვალიერებს. მეორე და მესამე ადგილი კი ამერიკის ტექნოლოგიების საზაფხულო ბანაკს და ისრაელის ერთ-ერთ წამყვან ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ტექნიონის საზაფხულო ბანაკს ეწევა. კონკურსის მიზანი გახლავთ ინოვაციების წახალისება ახალგაზრდებში. ამ კონკურსს აფინანსებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო საქართველოში და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი. პროექტებს აფასებს დამოუკიდებელი ჟიური, რომელიც შედგება საქართველოში მოღვაწის სხვადასხვა მკვლევარისგან, მეცნიერისგან. 10 წლეულის ინოვაციის კონკურსი განათლების სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. წელს პირველად კონკურსში ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ჩაერთო. უნივერსიტეტის რექტორის განცხადებით, მათ ფინალურ ეტაპზე გასული მონაწილეები დაასაჩუქრეს. ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა მათემატიკის, მეცნიერებებისა და საინჟინრო მიმართულებით ინოვაციური პროექტების დასაფინანსებლად, უკვე ტრადიციულად ქცეული ახალგაზრდებისთვის ეს არის საუკეთესო მოტივაცია იმისთვის, რომ STEM მიმართულებით გაუჩნდეთ ინტერესი, იპოვონ თავიანთი თავი და იყვნენ წარმატებული. 10 წლეულის ინოვაციის კონკურსი წელს უკვე მე-6-ზე ჩატარდა. კონკურსში მონაწილე გუნდებმა წარმოადგინეს მათ მიერ შექმნილი პროექტები საბუნებისმეტყველო, საინჟინრო და ტექნოლოგიურ დარგებში. კონკურსის გამარჯვებულები ნასას ცენტრში სტუმრობას პანდემიის დასრულებისთანავე შეძლებენ. ეს ყველა საიახლეს გაცნობთ ვებ-გვერდზე იმედი ნიუს წერტილიჯი. ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო იმედზე FM 105.9 წელი სპორტის საიახლეები და დიმიტრი ობულაძე გეთქვით. ახლა ხომ